წიგნის მაღაზია ლიგამუში ლევან ბერძენიშვილის ახალი წიგნის წმინდა წყვდიადის პრეზენტაცია გაემართა. წიგნი გარკვეულწილად ავტობიოგრაფიული ხასიათისა და პოლიტპატიმრობის 4 წლის შესახებ მოგვითხრობს. წმინდა წყვდიადში მოთხრობილი ისტორიები ჟურნალ ცხელ შოკოლადში იბეჭდებოდა. პრეზენტაციაზე შეკრებულთა აზრით წიგნი მნიშვნელოვანი შენაძენია ქართული მემუარული ლიტერატურისთვის. წმინდა წყვდიადში ბაკურ სულაკაურის გამომცემლობა გახსნეს. მე თქვენთან ერთად ეხლა გავეცნობი და დარწმუნებული ვარ, რომ ისე როგორც მისი ყველა სხვა ნაწილებიც საინტერესო იქნება და ერთი ამოსუნთქით წაკითხოთ. დამწელი გავატარე თავის დროზე პოლიტიკურ ზონაში. საბჭოთა კავშირში ეს იყო ნარჩევი ხალხი, საბჭოთა კავშირის მნიშვნელობის მიერ გამორჩეული საუკეთესო დისიდენტები, ძირითადად აკადემიური მაღალი მოსწრების ხალხი, შესანიშნავი ადამიანები. მე მათ წინაშე ვალში ვზნობდი თავს და დავწერე როგორც შემეძლო